მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, რომელიც აი ესე გამოიყურება. ესეთი ულამაზესი ხუთი აქვს და თვითონაც ძალიან ლამაზია ტარო. მოკლედ ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. თქვენი წილი ბედნიერება სად არის? სად არის თქვენი წილი ბედნიერება? ელოდებით, მაგრამ იგვიანებს, ხო? ხომ არ გაუშვით შანსი შემთხვევით? ნახოთ, აბა ვკითხოთ ტაროს, ხო? ტარო გაიშლება 6 პოზიციად და დავსვათ შესაბამისად 6 შეკითხვას. ეს შეკითხვები იქნება: პირველი, როგორ ხედავთ თქვენ? მეორე, თქვენი წარსული და ის სიტუაცია, რომელმაც გამოიწვია შეფერხება თქვენს ცხოვრებაში. ბედნიერების შეფერხება. მესამე, თავის დაღწევა ამ პრობლემიდან, ანუ აჩქარება თქვენი ბედნიერების. მეოთხე, რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ თავი დააღწიოთ ამ პრობლემას, ანუ აი ამ რაღაცა შემაფერხებელს, გესმით, თქვენ ბედნიერების შემაფერხებელს, როგორ უნდა დააღწიოთ თავი. მეხუთე, თქვენ ახლა აწმყოში როგორ გხედავთ ტარო და მეექვსე, თქვენ ახლო მომავალში როგორ გხედავთ ტარო. რაც არ იცით და უკვე იცის ტარო. ნახოთ. კარგად ამჩეხოთ. კარგად. აი ესე. დავიწყოთ. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ? მეორე, თქვენი წარსული და ის სიტუაცია, რომელმაც გამოიწვია შეფერხება თქვენს ცხოვრებაში, რომელმაც შეაჩერა თქვენი ბედნიერება. მესამე, თავის დაღწევა აი ამ პრობლემიდან, რომელმაც შეაჩერა და აფერხებს თქვენს ბედნიერებას. მესამე. მეოთხე, რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ თავი დააღწიოთ ამ პრობლემას? და მეხუთე, თქვენ ახლა აწყოში. და მეექვსე, თქვენ ახლა მომავალში. აი ნახეთ. ესე იგი, პირველი თქვენ, მეორე, თქვენი წარსული და ის სიტუაცია, რომელმაც გამოიწვია შეფერხება თქვენს ცხოვრებაში, ანუ ბედნიერების შეფერხება, მეორე. მესამე, თავის დაღწევა ამ პრობლემებიდან, ეს. მეოთხე, რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ თავი დააღწიოთ ამ პრობლემას, რომელიც აფერხებს თქვენს ბედნიერებას, მეოთხე. მეხუთე, თქვენ ახლა აწმყოში და მეექვსე, თქვენ ახლო მომავალში. აი ესე. ახლა ნახოთ პირველი, როგორ ხედავთ თქვენ? მეორე არგანსაც ამოვიღებ. აი ესე. თქვენ აქ ჩანხართ ფიქრებში, ილუზიაში. ილუზიაში. ვიზუალიზაციაც ალბათ იცით რა გინდათ, რომ ბედნიერი იყოთ და ფიქრობთ, რომ უკვე უნდა დადგეს ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში, ამდენთან ძალიან ხანგრძლივი გზა გამოიარეთ იმისათვის, რომ აი ბედნიერად არ გიგრძნიათ თავი და უკვე დრო არის რა. გრძნობთ, რომ დრო მოვიდა, რომ თქვენც იგრძნოთ თავი ბედნიერად. სად არის ბედნიერება? ნახოთ. თუ არის საერთოდ, ჩავეკითხები მე სქემის, ასე ვთქვათ, დავარღვევ სქემას. სად არის თქვენი ბედნიერება? თქვენ რომ გონიათ, რომ ბედნიერება დაუშვათ არ მოვა თქვენთვის, სულაც არ არის მასე. ბედნიერების პერსპექტივა აუცილებლად არის, მოდის. შეიძლება ეხლაც არის ეს ბედნიერება, მაგრამ თქვენ ვერ ამჩნევთ. ანდა თქვენ ვერ გამოიყენეთ ეს შანსი, პერსპექტივა. შეიძლება ეხლა ამ წუთში ხართ ბედნიერებაში, მაგრამ ვერ ამჩნევთ. კარგით, დავანებოთ ამას თავი. მეორე, თქვენი წარსული და ის სიტუაცია, რომელმაც გამოიწვია შეფერხება ბედნიერების თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ. თქვენი წარსული, თქვენ პერსპექტივა ქონდათ.
რომ ბედნიერად ყოფილიყავით. Მაგრამ რაღაცნაირად იცით, აი თითქოს ენერგეტიკული განქარების ტყვეობაში აღმოჩნდით, ასე ვთქვათ, ენერგოვამპირების ტყვეობაში, ან ვამპირის, ენერგოვამპირის, შეიძლება სიტუაციაში აღმოჩნდით, რომელიც ეს სიტუაცია შეგიქმნათ ადამიანმა, ისევ და ისევ. Და აი ეს პერიოდი ცოტა არ იყოს რაღაცნაირად აი ძიმეთ, სტაგნაციურად დორეთ მიმდინარეობდა და დიდხანს გაგრძელდა ეს. დიდხანს გაგრძელდა ეს რაღაცა თქვენი ცხოვრების ეს პერიოდი. ხართ დაფიქრებული, მოწყენილი ამ სიტუაციაში. ვნახოთ მესამე, თავის დაღწევა ამ სიტუაციიდან. თავის დაღწევა ამ სიტუაციიდან. იცით რა არის? თქვენ თითქოს რაღაცა ერთი თავგადასავალი გაქვთ გადა თავგადასავალი გადაგხდათ თითქოს ცხოვრებაში რაღაცნაირი და ეს თავგადასავალი ერთის მხრივ იყო ძალიან ისეთი აზარტული კი არა, ძალიან სასურველი და სასიამოვნო თქვენთვის და მეორეს მხრივ ცოტა იყოს დაგაზარალად აი ამ რაღაცა თავგადასავალმა. დაგაზარალად და ავადმყოფურად და ავადმყოფა ის სივრცე, სადაც თქვენ იმყოფებით. რაღაცები შეანელა, იცით, რაღაცა პროცესები შეანელა. შეიძლება აი ამ თქვენმა თავგადასავალმა რაღაცნაირად შეგიშალათ ხელი, რომ უფრო მალე შემოსულიყო თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება. მეოთხე, რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ თავი დააღწიოთ ამ პრობლემას? უნდა იმოქმედოთ. უნდა გახვიდეთ სასწრაფოდ, სასწრაფოდ უნდა გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. უნდა დააღწიოთ თავი, რაც არ უნდა იყოს. თუ დაუშვათ ემიგრაციაში ხართ და გზნობთ, რომ ამ სიტუაციაში იმყოფებით, სასწრაფოდ უნდა დააღწიოთ თავი თქვენ ამ სიტუაციას. ან სხვა ქალაქში გადადით, ან სხვა ქვეყანაში გადადით, ან დაბრუნდით საქართველოში. მოკლედ სასურველი, რომ დააღწიოთ თავი ამ სიტუაციას. ვნახოთ ახლა მეოთხე კიდევ ჩავეკითხები. ესე იგი, შეკითხვა ასეთი, რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ თავი დააღწიოთ ამ პრობლემას? პრობლემა, რომელიც ეხება მამაკაცს. აი, ამოვიდა მამაკაცი. ამოვიდა მამაკაცი, პატივმოყვარე, ეგოისტი, ამპარტავანი, ცოტა არ იყოს მბრძანებელი, თავისებური, უცნაური კაცი, უცნაური, რომელიც უფრო გაგვირდებათ. რომელიც გაგვირდებათ, ისეთ არაფერი არ არის ეს დაგვირობა მისთვის. რამდენადაც ესე ცხოვრობს. ესეთი სტილით ცხოვრობს, რომ აგვირდება ქალებს. და საერთოდ ზოგადად ამ პიროვნებას მარტო უყვარს ცხოვრება. ვერ წარმოუდგენია, რომ მის გვერდით იყოს ქალი. სულ სტაბილურად ერთი ქალი, ერთი თანაც. ეხლა ვნახოთ ჩვენ სად ვართ, მეოთხე, ხო? მეხუთე ვნახოთ ეხლა თქვენ ახლა აწმყოში როგორ ხედავთ თქვენ თარო? თქვენ ახლა აწყოში. სხვათა შორის თქვენ განევრიულებთ ეს პიროვნება, აი ეს მამაკაცი. შეიცვალა მან ხასიათი და რაღაცნაირად იქცა, იცით როგორ ადამიანი, თითქოს ბრჭყალები გამოაჩინა, რასაც ადრე ვერ ამჩნევდით. რაღაც გამოამჟღავნა ისეთი ხასიათები, რასაც ადრე ვერ ამჩნევდით. ადრე რომ გამოემჟღავნებინა ეს ხასიათები, თქვენ არ შეგიყვარდებოდათ, თქვენ არ გექნებოდათ მასთან ურთიერთობა. გავიდა დრო ხანი და ახლა გამოამჟღავნა. რატომ? იმიტომ რომ მას გაუნელდა გრძნობა თქვენს მიმართ. თქვენ უკვე აღარ ხართ მისთვის საინტერესო და ახლა უკვე რაში აინტერესებს თქვენ დაინახავთ თუ არა მის მეორე მხარეს, ასე ვთქვათ, უარყოფით მხარეს. მას საერთოდ აღარ აინტერესებს ეს. აღარ ინიღბება. ხო გესმით? აღარ ინიღბება. ვნახოთ ახლა მეექვსე. მეექვსე, თქვენ ახლო მომავალში, აბა ერთი შევხედოთ ახლო მომავალში თქვენ. თქვენ ახლო მომავალში მინდა გითხრათ შემოკარგო, რომ რაღაცა ერთი ურთიერთობა მთავრდება და ეს თქვენ უკვე იცით, რომ მთავრდება. ეს თქვენ უკვე იცით, რომ ბოლოში გადის ეს ურთიერთობა. თავიდანვე თქვენ იცოდით, რომ ეს იყო დროებითი. თქვენ არ გიფიქრიათ დარც მას, რომ გაგესერიოზულებინათ ეს ურთიერთობა. ასე რომ ერთხელაც მზად იყავით თქვენ, რომ ერთხელაც მოხდებოდა ეს დაშორება. ვნახოთ ახლა ამითი არ მთავრდება ცხოვრება, ხო ესეა?
ეხლა შევხედოთ აბა თქვენი მომავალი ნახოთ. ესე იგი თქვენი წილი ბედნიერება სად არის? სად არის თქვენი წილი ბედნიერება? ურთიერთობა რომელშიც ეძებდით ბედნიერება, სამწუხარო ბედნიერება იყო მოჩვენებითი. ნამდვილი ბედნიერება სად არის? აბა ნახოთ ერთი. ნამდვილი ბედნიერება სად არის? დაახლოებით აი 5 თვე ვთქვათ, 5 თვის ვადაში. 5 თვის პერიოდში ნახოთ ერთი. 5 თვის პერიოდი. იცით რა არის? აქ არ ჩანს რომ თქვენ მაინცდამაინც ნიჭიერი რეჟისორი იყოს თქვენი ცხოვრების. არ ხარ თქვენ ნიჭიერი რეჟისორი. ასე ვთქვათ, ჭკვიანი ადამიანი. ჭკვიანი შეიძლება სხვა რამეში იყოს, მაგრამ აი თქვენ ცხოვრებას სწორად ჭკვიანურად ვერ განკარგავთ. ნახოთ. თუმცა აი ამ განსაცდელების ფონზე შეიძლება ჭკუა მოგემატოთ და სიბზნეს მოგემატოთ. ესეც არ არის გამორიცხული. ნუ რაღაცას დაინახავთ თქვენ აი ამ ურთიერთობიდან რაც მოყვევით. აუცილებლად დაინახავთ რაღაცას. სათქვენოს, ასე ვთქვათ. რაღაცას გასწავლით ეს განსაცდელი. აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც ადამიანი ქალბატონი, რომელიც სწავლობს განსაცდელზე, სამყაროს მიერ გაკვეთილი. სამყაროს მიერ გაკვეთილს გადიხარ თქვენ. ქალბატონი, რომელიც სწავლობს. გამოცდილებებზე ჭკუა ემატება, სიბრძნე ემატება. ვნახოთ თქვენი ბედნიერება. ეხლა ერთი წამით სულ ცალკე დავსვამ ამ შეკითხვას, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, რომელზედაც ძირითადად უნდა უპასუხოთ, ხო? იმიტომ რომ სათაურია ვიდეოს. ვნახოთ. გავჩეხოთ კარგად. თქვენი წილი ბედნიერება სად არის? რატო მიგვიანებს? ხომ არ გაუშვით შანსი? შანსი, იცით რა არის? გაუშვით, კი, გაუშვით შანსი, ნამდვილად გაუშვით, იმიტომ რომ აი ამ თქვენი წარსულის რაღაცა ფუჭი ურთიერთობით, ფუჭი რომანით, ასე ვთქვათ, რომელშიც არ იყო გათვალისწინებული არც დაოჯახებად, არც სერიოზულობა, თქვენ ამ ურთიერთობით გაუშვით რაღაცა შანსი ხელიდან, რაღაცა პერსპექტივა. ნახოთ ეს პერსპექტივა ვის უკავშირდებოდა, ან რას. კი, დაოჯახების პერსპექტივა გაუშვით ხელიდან. და ამ დაოჯახების პერსპექტივა გაგაშვებინათ აი ამ პარტნიორმა, ვისთანაც ჰქონდათ ურთიერთობა. არაუშავს გაივლის ეს პერიოდი ჩემოკარგო, დამშვიდდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით. თქვენ ახლა მიჩვეული იყავით იმ პარტნიორზე და განცდებში ხართ. როცა განთავისუფლდებით, ჩათვალეთ, რომ გზები გაიხსნება თქვენი ბედნიერების. ბედნიერებას ვქმნით ისევ ჩვენ თვითონ. ძალიან უყვარხართ თქვენ სამყაროს, ძალიან. კეთილი ადამიანი ხართ. ნახოთ ახლა თქვენი ბედნიერება სად არის. ბედნიერება გამოჩნდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც თქვენ როცა თქვენ განთავისუფლდებით აი ამ საფიქრალისგან. როცა თქვენ გაისუფთავებთ თქვენს გონებას აი ამ საფიქრალისგან. აი ნახეთ. სამყარო გეხმარება თამაში, რომ განთავისუფლდეთ. ფაქტიურად პრობლემად აქცევთ თქვენ აი ამას, ამ წინა ურთიერთობას და სადაც მოხდა თქვენი დაშორება, პრობლემად აქცევთ და ეს პრობლემა უნდა გადააქციოთ სიკეთეთ ახლა. პრობლემა გაუშვათ წარსულში და ეს პრობლემა გამოიყენოთ როგორც სასარგებლო გაკვეთილი თქვენთვის, რომელიც გამოგადგებათ სამომავლოდ. აი ნახეთ, სამართლიანობის არკანი ამოვიდა, ძალიან დროული იყო ეს გაკვეთილი თქვენთვის. ძალიან. იმისათვის, რომ რაღაცა ბედნიერებას მიაღწიოთ და მიაღწევთ კიდევაც ამოვიდა ოთხიანის კვერთხები. თქვენ, ისე როგორც ყველა ჩვენ, ვიმსახურებთ ბედნიერებას. ამისათვის კი რა არის საჭირო? გონივრული ნაბიჯების გადადგმა. და გონივრულ ნაბიჯებს როგორ გადავდგავთ? აი ასეთი სამყაროს მიერ გაკვეთილების გავლის შემდეგ. თქვენ რაღაცა გაკვეთილი უკვე გავლილი გაქვთ, ასე ვთქვათ.
ბევრზე უფრო წინ ხართ. პერიოდულად გაგახსენდებათ ხოლმე ეს წინა ურთიერთობა, რაც ცოტარიღოს ხასიათს გიფუჭებთ. ასე რომ აკონტროლეთ შემოკარგოთ თქვენი ფიქრები. აუცილებლად, როცა მოგივათ, მოგეძალებათ ეს ნეგატიური აზრები და ფიქრები, განდევნეთ თქვენგან. განდევნეთ, შორ განდევნეთ და საკუთარ თავს უთხარით: უფალო, იყავნება შენი, უფალო, იყავნება შენი, უფალო, შემიწყალი, უფალო, იყავნება შენი. აი ამ სიტყვების წარმოთქვის მერე თქვენ აი განდევნით აი ამ ფიქრებს, თქვენ თვითონვე დაინახოთ, რომ ეს ფიქრები თქვენგან გავა. ხო, აი აქ ჩანს პერსპექტივა თქვენი, რომ ბედნიერება მოდის. ნახეთ, გაჩვენოთ ახლა კვერთხები ამოვიდა. კვერთხები, ეს არის ენერგია. ეს არის ბედნიერების პერსპექტივა. და სხვათა შორის სტაბილური. დიდი ხანი იქნებით ამ ბედნიერებაში. თქვენ ცხოვრებაში ისევ გამოჩნდება ესეთი ფლირტით მამაკაცი, მაგრამ ალბათ თქვენ იცით, ახლა არაყვეთ ამას. არაყვეთ, შემოკარგო. შეიძლება ძალიან ისე ბედნიერება დაგისახოთ ამ ადამიანმა, მაგრამ არენდოთ, იმიტომ რომ თქვენ სხვა მიმართულებით გელოდებათ ბედნიერება. აბა, როგორ ვხედავთ თქვენს ბედნიერებას წლის ბოლოსთვის, ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენს ბედნიერებას წლის ბოლოსთვის და ასეთნაირად დავასრულოთ. კიდევ და კიდევ გეუბნებით, რაც უფრო ადრე გამოხვალთ თქვენ აი ამ ნეგატიური ფიქრებიდან, რაც უფრო დაძლევთ, მალე დაძლევთ თქვენს ფიქრებს, მით უფრო მალე შემოვი ბედნიერება. ნახოთ, თქვენი ბედნიერება ახლო მომავლიდან, ნახოთ, სად არის და ტრიუმფალური სვლა, გამარჯვება. ამოვიდა ორი არკანი. ეს ერთი არის, რომ აქტივობას ითხოვს იმისათვის, რომ მიაღწიოთ ბედნიერებას, და მესამე არკანი კიდევ ამოვიდა, ყველაზე ბედნიერი არკანი, რაც კი არის საერთოდ ტაროში. ეს არის 20 რა ქვია იმას. ხო, 19 არგანი, ეს არის მზე. ეს არის ყველაზე ბედნიერი არგანი. ბედნიერების მომტანი. ვისაც დედა უნდა რომ გახდეს, გახდება დედა, გეყოლებათ ორი შვილი, გაძლიერდებით, ჩანს ენერგია, ჩანს ლიდერობა, ეს ერთი მხრივ და მეორე მხრივ კარიერული წარმატება, გამოჯანმრთელება, საზღვარგარეთ გამგზავრება, რაღაცა საბუთის მოპოვება, აი ყველაფერი, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. ეს მოდის მომავლიდან, თქვენს ბედის ხაზზე ამოვიდა აი ეს. რა თქმა უნდა, ახლა გარანტიას ვერ ვიძლევი მე, რომ უშუალოდ ახლა ვინც მიყურებთ, თქვენზე რეზონირდება ეს, რამდენთაც თქვენ ხართ ძალიან ბევრნი და ინფორმაცია არის ერთი. გადახედეთ ჩვენს არხს, რამდენი გამომწერი ყავს უკვე 13000 ადამიანი, ხო? ისვისაც პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ გამომწერებო. ჩემო გამომწერებო, დიდი მადლობა თქვენ, რომლებიც მიყურებდათ დღემდე მომყვებით. ხო, რატო ვამბობდი ამას? ესე იგი, გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ 13 ადამიანზე ასრულდება ეს ინფორმაცია. ნუ თქვენ თვითონაც ხო ხვდებით, რომ ეს არ არის რეალური ამბავი, ხო? არ არის შესაძლებელი, ასე ვთქვათ. არ შეიძლება ეს ასეთი რამე მოხდეს. უბრალოდ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, აი ხა ვინც მისმენთ, ვინც გახსნის ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, რომ თქვენი წილი ბედნიერება სად არის, რატომ იგვიანებს, ხომ არ გაუშვით შანსი, ხო გესმით? ვისაც დაინტერესდება ესეთი დასახელებით ვიდეო, აი მისი იქნება, მასზე რეზონირდება სავარაუდოდ უფრო მეტად. და რო ლატარის პრინციპით მუშაობს, ხომ გახსოვთ? ხო, აი ესე. თქვენი ბედნიერება არის გზაში ჩემოკარგებო და აუცილებლად მოვა აი ეს ტრიუმფალური გამარჯვება და დიდი ბედნიერება. რაღაც
ყველა მიმართულებით, შეიძლება ჯანმრთელობა იყოს, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, დაოჯახება, შვილის სკოლა და ასე შემდეგ. აი ესე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება შესანიშნავ ინფორმაციაში. იცით რა არის, ვიტყოდი ახლა რეზიუმეს სახით, რომ მე წავიკითხე ახლა დღეს ინფორმაცია, სხვათაშორის საკმაოდ რთული. საკმაოდ რთული ცხოვრების მქონე ადამიანისა ინფორმაცია, რომელმაც განვლო საკმაოდ რთული ცხოვრება. სანერვიულო, ერთის მხრივ ბედნიერად იგრძნო თავი, მაგრამ მერე და მერე წავიდა ეს გრძნობა და დარჩა ეს ადამიანი მარტო. ხო, აი რაღაცა ისეთი ინფორმაცია იყო. მაგრამ ამ ადამიანისთვის მომავალში არის ბედნიერება სერიოზული, რომელიც უნდა გამოიყენოთ შემოკარგოთ ძალიან ჭკვიანურად, ძალიან ჭკვიანურად, ძალიან გონივრულად. რამდენთან თქვენ უკვე გაქვთ მიღებული შესანიშნავი გამოცდილება, შესანიშნავი სამყაროს მიერი გაკვეთილი გაქვთ გავლილი და თქვენ შეცდომა უკვე აღარ გეპატიებათ, აღარ. ერთი და იგივე შეცდომა ორჯერ არ უნდა დაუშვას ადამიანმა. აი ეს დაიმახსოვრეთ. დიდი მადლობა ჩემოკარგებო კიდევ და კიდევ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემო, დალაიქეთ, მოიწონეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.